ჩვენ ვართ ძირითადად აჭარიდან გადმოსახლებული ეკომიგრანტები. ეს სოფელი 1990 წელს დაფუძნდა. ძირითადად აჭარის ერთ-ერთი სოფლის, სოფელ წაბლანის ბაზაზე, რომელიც მეწყერმა გაანადგურა თლიანად. ძალიან ლამაზი სრიალა. ხუთმა ოჯახმა გადავწყვიტეთ, შეგვექმნა კოოპერატივი და ჩომდგარიყავით ჩვენც ისეთ საქმეში, რომ რაღაცა შემოსავალი მოგვეტანა ოჯახებისთვისაც და ასევე გაუფართოებულიყავით. მოგვესინჯა ერთი სიტყვით ჩვენი ძალები ამ რძის პროდუქტებთან დაკავშირებით. მთის ხალხი ვართ, ვიცით ამასთან ურთიერთობა, არ გვეშლება არაფერი, მაგრამ ნატო ჩვენი რაც ვიცოდით ის კი არა. ამ პროგრამით რისად დაგვაფინანსეს, იმათმა მოგვიყვანეს ისეთი სპეციალისტები, რომლებმაც გვასწავლეს სხვადასხვა სახის ყველების დამზადება. ძალიან ხშირად გვიწევს ტრენინგებზე დასწრება სხვადასხვა პროგრამების ფარგლებში. მათ შორის აგროცენტრების ჩამოყალიბება, რომ დაიწყო, მაგ ყველა ტრენინგში მიიღეთ აბსოლუტურად მონაწილეობა. ძალიან სასიხარულო იყო, რომ ამ ცენტრს ძალიან კარგი პროგრამა აქვს თავისი განვითარებისათვის და ჩვენნაირი ბენეფიციარებისთვის კარგი შესაძლებლობების მოცემა შეუძლია. თუნდაც შეფუთვაში, თუნდაც დახმარება იურიდიული იქნება, ბუღალტრული, თუ სხვადასხვა სპეციალიზებული რაღაცა პროგრამები. ევროკავშირის პროექტის ფარგლებში ჩამოყალიბდა და ფუნქციონირება დაიწყო აღნიშნულმა აგროცენტრმა, რომლის მთავარი მიზანი გახლავს ადგილობრივი ფერმერების ხელშეწყობა, მათთვის საკონსულტაციო სერვისების და დამხმარე ტექნოლოგიების მიწოდება. აგროცენტრი ადგილობრივ ფერმერებს აწვდის ხილბოსტნეულის შეფუთვის სერვისებს. ადგილზე მოსულ ფერმერებს აგროცენტრი აწვდის როგორც ქართულად, ასევე სომხურ და აზერბაიჯანულ ენებზე მომსახურებას. მე პირადად აგროცენტრს პირველ რიგში მივმართე იურიდიულ განყოფილებას საბუთების ირგვლივ. გვინდა აგრეთვე, რომ ძალიან დიდი საქმე გასწიოს თუნდაც ამ აგროცენტრებმა, აი ამ ევროკავშირის სტანდარტების დანერგვაში.